თქვენ უყურებთ მე 9-10-ზე ნათელაზე შულთან ერთად საღამო მშვიდობისა რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. სატელიტური ანტენების დაღადაღება. სამართალდამცველები გლობალ ტივის ყველა სატყობში ერთდროულად შევიდნენ. მოსახლეობის ინტერესებს გათვალისწინებით ვაკეთებთ ყველაფერს. პირდაპირი ჩართვები საქართველოს რეგიონებიდან. რა ხდებოდა თელავში, ქობულეთში, სამტრედიასა და სენაკში? ორდოს რატო უკითხავთ გამგებელს, ეგ გამგვიმართეთ. ნადირობა ანტენებზე, ხელისუფლება სატელიტურ ანტენებს აპატიმრებს. ელიტა, ბურჯისა და გლობალ ტივის მუშაობა ფაქტობრივად პარალიზებულია. სატელევიზიო ანტენების დაყადაღების სპეცოპერაცია დღეს ერთდროულად დაიწყო მთელ საქართველოში. სამართალდამცველები კომპანიების ყველა ოფისში შევიდნენ. თბილისი, თელავი, ყვარელი, სამტრედია, წყალდუბო, სენაკი, მარტვილი, ქვიტირი, ქობულეთი. მთელი დღის მანძილზე ფაქტობრივად მთელი საქართველოს გარშემო პოლიცია სატელიტური ანტენების დათვლითაა დაკავებული. თბილისში ისევ ალყაშია კომპანია ელიტა ბურჯის შენობა, რომელიც კრიმინალურ ეს არის ბლოკირებული. კორდონი ამ დრომდე არ მოხსნილა. ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე დღეს რამდენიმე ათეული პოლიციელი შევიდა. ამ დრომდე შენობაში შესვლა ვერახერხებით კომპანიის თანამშრომლები, ხოლო თანამშრომელთა ის ნაწილი, ვინც ოფისში იყო, დიდი ხნის განმავლობაში დაპატიმრებული ჰყავდათ, რადგან მათ გარეთ გამოსვლის უფლებას არ აძლევდნენ. გარდა ამისა, ელიტა ბურჯში დაწყებულ საგამოძიებო პროცედურებზე დაცემის საშუალებას დაახლოებით 1 საათის განმავლობაში არ აძლევდნენ დაცვის მხარეს. დაცველები მაინც შეუშვით, ჩვენ თუ არ გვიშვით. დაცველები შეუშვი შეიძლება. თანამშრომელი ვარ ბატონო, შეხცევას არა, თანამშრომელი ვარ, ელიტაბურის თანამშრომელი და შესვლა მინდა ჩემი ტერიტორიაზე. რა საქმიანობა ბატონო? რისი საქმიანობა? თანამშრომელი ვარ, ელიტაბურ დიახ, სამუშაოდ შევდივარ, მიტოვებინო ჩემი სამუშაო და შევდივარ მაგის შინ. დამატოვებია ცხადა, შევდივარ რომ დავაგზავნო ჩემი მუშაობა. დიახ ბატონო. კი ბატონო, ხელი ჩემეთნი, კი ბატონო. პარლამენტის წევრის მოწმობის წარდგენით ვცდილობ შევიდე ელიტაბურჯის ტერიტორიაზე და პირადად დავწმუნდე თუ რა ხასიათის სამართლებრივი იქნება თუ სხვა რამე ხასიათის მოქმედებები ხორციელდება, დავწმუნდე ამაში. როგორც მე განმიმარტეს, მიმდინარეობს რაღაც საგამოძიებო მოქმედებები. მე მგონი თქვენ ციყავით ახლა ამ წუთას აქ და დავდარწმუნდით ამაში და რომ ამიხსნეს რომ მას შემდეგ რაც დამთავრდება საგამოძიებო მოქმედებები, მხოლოდ ამის შემდეგ მექნება შესაძლებლობა შესვლის. რაც პირდაპირ ლახავს ჩემი როგორც პარლამენტის წევრის უფლებას, იმიტომ რომ უფლება მაქვს შევიდე და ადგილზე დავწმუნდე თუ რა მოქმედებებს აქვს ადგილი. გვაქვს ჩვენ ორდერი ვიცავთ ელიტაბურჯის ინტერესებს და ვთხოვობთ რომ შევიდეთ საქმის მასალებში გარკვევის და მათი ინტერესების დაცვის მიზნით. თუმცა არ გიშვით. ჯერჯერობით არა, ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებთ. ორდერის ასლი გადავეცით ჩვენ და გითხრეს რომ გავარკვევთ და მახლაში გადავა მოგაწვდის ბოლო ცნობებს ელიტაბურჯის ოფისიდან. მახლაც რა არის ახალი ამ დროისთვის? ნათია, ჩვენ ამ დრომდე ველოდებით თუ როდის გამოვლენ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ორი იურისტი, კახა კოჟორიძე და გაგი მოსიაშვილი, ელიტაბურჯის კუთილი ტერიტორიიდან. ისინი 2 საათიანი ლოდინის შემდეგ როგორღაც შეუშვეს სამართალდამცველებმა ტერიტორიაზე და მისცეს უფლება დალაპარაკებოდნენ როგორც გამომძიებელს, ასევე სამართალდამცველებს. თუმცა მათ ზუსტად როგორც გითხრათ 2 საათი მოუწიათ ლოდინი, მათ არადამაც ჰქონდათ სპეციალური ორდერი, რითაც უფლება ენიჭებოდათ საადვოკატო მომსახურება, დაცვა გაეწიათ ელიტაბურჯის წარმომადგენლებისათვის. რამდენიმე წუთის წინ მესხეახის გადამღებმა ჯგუფმა, ჟურნალისტებმა, გიორგი მანჯავიძემ და იმედა დარსალიამ მოახერხეს ელიტაბურჯის ტერიტორიაზე შესვლა, თუმცა კამათისა და შეხლა შემოხლის შემდეგ სამართალდამცველებმა მათ ეს ტერიტორია დაატოვებინეს. კითხვაზე, რატომ ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს კამერით გადაღების უფლება მაშინ, როცა არცერთ ჟურნალისტს არ უშვებდნენ შემთხვევის ადგილას, მათ პასუხი არ ქონია. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ის კადრები, რომლებიც რამდენიმე წუთის წინ ჩვენმა კოლეგებმა გადაიღეს ელიტაბურჯის შიდა ტერიტორიაზე.
ელი გაუში, გაუფლებით ამ გაუფლებით მიშლის ხელს. ეს მომახლო. არი გაჩო. ვირო ხელი შე. ერთი გაჩო. ვირო ხელი. ის საფუძველზე აკავ, ხელი გაუში კამერას. დააყენე შენი პოლიციელი და აღარ შემოვა. კამერას ხელი გაუში, უფლება არ აქვს, კამერას ხელი მოკიდო. აურეკემ. კამერას ხელი გაუში, უფლება არ აქვს, ჟურნალისტი მოიჩინო შაუბოს. სადაა ჩემი ადვოკატები? აგ არის ძალიან. აგერანიან ადვოკატები. მოდი ამას. დაურეკე და მოიწევა. აღჭედეკი, აღჭედეკი. დანცველები მაინც შეუშვი, ჩვენ თუ არ გვიშვი. დანცველები შეუშვი. მიუხედავად იმისა, რომ წარუდგინე სათანადო დაცვის ორდერები, როგორც გლობალ ტივისა, ისე ელიტა ბურჯისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, საგამოძიებო მოქმედებს მაინც არ დამასწრეს. თვლი და ეს მხოლოდ ჩემი ჩათვლაც არ არის, კანონითაც, კონსტიტუციითაც გარანტირებული დაცვის უფლება ამ შემთხვევაში ცირღვება, იმიტომ რომ დასაცავი ობიექტი, ანუ დასაცავი პირი, როცა ითხოვს, რომ მასთან დამცველი იყოს და იმ საგამოძიებო მოქმედებას დაესწროს დამცველი, ამას ხელს უშლის საგამოძიებო ორგანო. ხელი დღის განმავლობაში მეცხრე არქის ჟურნალისტებისგან იგებდნენ გლობალ ტივისა და ელიტა ბურჯის ადვოკატები, რომ განჩინება, რომლის საფუძველზეც სამართალდამცველები შევიდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე და დააყადაღეს გლობალ კონსალტინგის კუთვნილი ტექნიკა, ეს განჩინება არის მოსამართლე ვაჟა ფუხაშვილის ხელმოწერისა და ბეჭდის გარეშე. ამაზე, როგორც საიას ადვოკატებმა, ასევე თავად იმ ადვოკატმა, რომელიც წარმოადგენდა ელიტა ბურჯისა და გლობალ ტივის ინტერესებს, განაცხადა, რომ ამ ქაღალს, რომელიც მე ახლა ხელს მიკავია და მას არ აქვს არანაირი მოწმობა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ოფიციალური დოკუმენტი, ასეთი დოკუმენტის შემთხვევაში მათ სამართალდამცველებს უფლება არ ჰქონდათ შესულიყვნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე. ჩვენ შეგვიძლია მისი კომენტარის მოვისმინოთ. მიუხედავად იმისა, რომ წარუდგინე სათანადო დაცვის ორდერები, როგორც გლობალ ტივისა, ისე ელიტა ბურჯისა, მიუხედავად ამ ყველაფრისა, საგამოძიებო მოქმედებს მაინც არ დამასწრეს. თვლი და ეს მხოლოდ ჩემი ჩათვლაც არ არის, კანონითაც, კონსტიტუციითაც გარანტირებული დაცვის უფლება ამ შემთხვევაში ცირღვება, იმიტომ რომ დასაცავი ობიექტი, ანუ დასაცავი პირი, როცა ითხოვს, რომ მასთან დამცველი იყოს და იმ საგამოძიებო მოქმედებას დაესწროს დამცველი, ამას ხელს უშლის საგამოძიებო ორგანო. მახას უკვე 5 საათია ბლოკირებულია შენობა. რა პროცედურები ხორციელდება ამ დროისთვის? იქ მიდის დოკუმენტაციების შესწავლა თუ ანტენებს ითვლიან? ნათია, ჩვენ ველოდებით საიას ადვოკატებს და შესაბამისად არ გვაქვს ინფორმაცია თუ რა ხდება შიგნით იმდენად რამდენადაც ადამიანები, რომლებიც ამ საათების განმავლობაში იმყოფებოდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, ისინი ნაწილ-ნაწილ გამოდიან, ისინი არიან მუშები, ადამიანები, რომლებიც დასაქმებული ყავდა ელიტა ბურჯს, მათ უშუალო შეხება ამ პროცესთან არ აქვთ. ერთ-ერთმა გვითხრა, რომ დარჩა მხოლოდ ის ნაწილი თანამშრომლებისა, რომელთა დახმარებითაც აყადაღებენ იმ ანტენებს და სხვა სატელემაუწყებლო ტექნიკას, რომლის დასაყადაღებლად შემოვიდა კრიმინალური პოლიცია. მთელი დღის განმავლობაში აქ შეიკრიბნენ როგორც პარლამენტის ოპოზიციონერი დეპუტატები, ასევე სხვა ადამიანები, რომლებიც გულშემატკივრობენ ელიტა ბურჯს და ამბობენ, რომ მსგავსი ფაქტი მიუღებელი არის მათთვის, იმდენად რამდენადაც ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე სამართალდამცველები შესვლა მათ აღიქვეს, როგორც მედიაზე ამ შემთხვევაში მეცხრე არხის ჩასახშობად მიმართული ქმედება. რაც შეეხება თავად ტერიტორიას, ნათია, შეიძლება თქვენ ჩემს ზურგს უკან ხედავთ, კაც თუ როგორ დგანან ათეულობით პოლიციის წარმომადგენლები და ისინი იცავენ დღემდე ტერიტორიას, ისინი საშუალებას არაძლევენ ადამიანებს, რომ შევიდნენ იქ. თავარი, რასაც ჩვენ ახლა ველოდებით, ესენი არიან საიას ადვოკატები, ვახტანგ კოჟორიძე და გაგი მოსიაშვილი, რომლებაც უნდა მოგვაწოდონ ინფორმაცია, მისცეს თუ არა მათ უფლება დასწრებოდნენ იმ საგამოძიებო პროცედურებს, რაც მიზნად ჰქონდა დასახული სამართალდამცველ სტრუქტურებს აქ.
ადვოკატების გამოსვლისთანავე ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით მახაშკადუა საუბრობ და პირდაპირ ეთერში. პროკურატურა მიიჩნევს, რომ ქვეყანაში სატელევიზო ანტენების დამონტაჟება შესაძლოა დანაშაულის ნიშნებს შეიცავდეს. სწორედ პროკურატურა მოითხოვა გლობალ ტივის ფლობელობაში არსებული ჯერ დაუმონტაჟებელი ანტენების დაყადაღება და სასამართლოს მიმართა. დაყადაღება კი უკვე პოლიციამ თბილისის საქალაქო სასამართლოს იმ განჩინებისად ფუძველზე დაიწყო, რომელსაც მოსამართლის ხელმოწერა და ბეჭედი არ აქვს. სწორედ ამ ფაქტიდან გამომდინარე იურისტები აცხადებენ, რომ სამართალდამცველების ყველა ქმედება უკანონოა. დოკუმენტის გახსნა ჟურნალისტებისა და ვიდეო კამერების თანდასწრებით მოხდა. ერთი და ერთიანი და ჩხილებში სიტყვა. ყველი სახელი და ყველა გარკული. 19. 19, 19 00. აუ. აუ. შეიძლება რაღაცა ფარწერიაში. ამ შედი ხარ, ანუ შენ ბოლოში არის თემოზერა, რა? არა, ეგ არ არის მე მოსაპარსი თემოზერა. ანუ ეგ არ არის თემოზერა მოსამართლე. ეგ არის რეგისტრაციის თემოზერა. მოსამართლეს გვარის გასწრებ ხელმოწერა არ არის არც იმ ასხლზე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის მთავარი სამართავლოდან იქნა მიღებული და რომელიც გავხსენეთ თქვენ თვალწინ და სანდაცრები, ალბათ. აი ამისთანა ქვეყანაში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედება. ეს არის ერთადერთი პასუხი, რომელსაც სამართალდამცველები შემთხვევის ადგილზე მისულ ჟურნალისტებს ეუბნებიან. გლობალ კონტაქტ კონსალტინგი ანტენების დაყადაღების შესახებ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში გაასაჩივრებს. ამ დროისთვის კომპანიის იურისტები უკვე მუშაობენ საჩივარზე პირდაპირ ეთერში ვრთავთ გლობალის ოფისს, სადაც მთელი დღის განმავლობაში ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს. გვანცა, რა ხდება ამ წუთებში გლობალში, რას აპირებს კომპანია, რომელსაც დღეს ანტენები დაუპატიმრეს. ამ წუთებში გლობალ ტივის ოფისში სიმშვიდეა, თუმცა თანამშრომლები სამართალდამცველების აქ შემოსვლას ნებისმიერ წუცელოდებიან. რამდენიმე საათის წინ საქართველოს ფოსტის წარმომადგენლებმა აქ მოიტანეს სასამართლოს განჩინება, რომელზეც ხელი არ ქონა მოწერილი მოსამართლეს. როგორც გლობალ ტივის ადვოკატი სანდრო ბარამიძე აცხადებს, ეს დოკუმენტი არ შეიძლება ჩაითვალოს კანონიერად, ვინაიდან მას თან არ აქვს დართული მოსამართლის ხელმოწერა და ბეჭედი. ამის საპასუხოდ რამდენიმე წუთის წინ განცხადება გაავრცელა უკვე სასამართლომ, თუ რა არის ამ ხალებაში ნათქვამი დაწურებით. ამის შესახებ ჩვენ მოგვიყვება გლობალ ტივის მარკეტინგისა და განვითარების უფროსი, ბატონი ზურაბ ბაზლიძე. ბატონო ზურაბ, ზუსტად თუ შეგიძლიათ გითხრათ უკვე რა არის ნათქვამი ამ განცხადებაში? საგამოძიებოს უპირველეს ყოვლისა ნებ მომიცით, მადლობა გადავხადო ჩვენ კოლეგებს, ჟურნალისტებს, მედია გაერთიანებებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომლებმაც თან ახლოს მიიტანეს ჩვენი პრობლემები და აქტიურად ჩაერთნენ ჩვენს დაცვის საკითხებში. მე მადლობას ვუხდი ჩვენ კოლეგებს, ჩვენ მომხმარებლებს, მაგრამ მინდა ჩვენი ძირითადი კოლეგების, პირველადი კოლეგების, საქართველოს ტელევიზიების მიმართ განცხადება გავაკეთო, რომლებიც პირში წყალჩაგუბებულები მთელი ამ პროცესის განმავლობაში ერთი ხმის აუნდღები არ არის, არ არცეთი არ გამოჩნდა და ესეთი შვიდი დაკვირვებით აკვირდებიან იმ პროცესებს, რაც ხდება მათი კოლეგა ორგანიზაციის, საქართველოს ტელევიზიის გარშემო. ეხლა რაც შეეხება თქვენს საკითხს, თქვენს კითხვას, როგორც მოგეხსენებათ, პროცესები ჩვენს გარშემო დაიწყო დაახლოებით 4 საათზე. ჩვენ ამის შესახებ გებრუნდით პრესის საშუალებით და არავითარი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ მქონია. სადღაც 7 საათისათვის, მხოლოდ ამ 7 საათისათვის საქართველოს პოსტის წარმომადგენლებმა მოიტანეს ჩვენთან კონვერტი, რომელშიც გავხსენეთ და ნახეთ ის განჩინება, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, ხელმოწერილი არ იყო მოსამართლის მიერ. ამის შემდეგ საქალაქო სასამართლომ განცხადება გააკეთა ამასთან დაკავშირებით, თითქოს რომ ესე იგი სასამართლო შევიდა ელექტრონული ფორმით და შესაბამისად სასამართლოს მიერ მიღებული განჩინება მოსამართლე ვაჟა-ფოფაშვილის მიერ ხელმოწერილი იქნა ელექტრონული ფორმითაც. მე მინდა ის მუხლი წავიკითხო, რომელსაც საქალაქო სასამართლო ეყნობა და ხაზი გაუსვა იმ საკითხსაც, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის. სასამართლო განჩინებაში აღნიშნული უნდა იყოს, ნუ მისი შედგენის თარიღი, მოსამართლის გვარის სახელი, ადგილი საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შესახებ ინფორმაცია და შემდეგ ბოლოს მითითებულია მოსამართლის ხელმოწერა, მათ შორის ელექტრონულიც.
შესაბამისობაში ეს არ გამორიცხავს, რომ მოსამართლის მოწერა არ უნდა იყოს განჩინებაზე, მათ შორის ელექტრონულიც. აქედან გამომდინარე, ეს განცხადება ისევე როგორც განჩინება არ არის მართებული შესაბამისობაში ჩვენი პოზიცია მასთან დაკავშირებით, რომ განჩინება არ არის ხელმოწერული დადასტურებით ჩემო. გლობალ ტივის ადვოკატი სანდრო ბარამიძე აცხადებს, რომ დადგენილება შექმნილია ასევე მთელი რიგი დარღვევებით, ვინაიდან მედია საშუალების დაყადაღების უფლება სასამართლოს მხოლოდ განსაკუთრებული გარემოებების არსებობის შემთხვევაში აქვს და ასევე მქონების დაყადაღება ბრალდებულის არსებობის შემთხვევაში ხდება. საქმეში კი არც ერთი და არც მეორე არ არსებობს. ყო პირდაპირ ჩართვა გლობალ ტივის ოფისიდან ჩვენს მაყურებელს. დღეს მთელი დღე საშუალება ჰქონდა პირდაპირ ეთერში ედევნებინა თვალი თუ რა ხდებოდა თბილისსა და რეგიონებში, იქ სადაც გლობალ ტივის საწყობებია განთავსებული. ხელისუფლება აყადაღებს ანტენებს და რესივერებს. პროცესი თბილისის პარალელურად ქვეყნის თითქმის ყველა რეგიონში მიმდინარეობდა. გლობალ ტივის ანტენების აღწერა და დაყადაღება მიმდინარეობდა ქობულეთში, სამტრედიაში, ქვიტირში, ყვარელში, თელავში. ამ დროისთვის პოლიციელებმა უკვე დატოვეს თელავის გლობალ ტივის ოფისი. იქ დაახლოებით 50-მდე სატელიტური ტებშია დაყადაღებული, მათ შორის ის ტებშები, რომლებიც რაიონში დასამონტაჟებლად იყო გატანილი. პოლიცია მუშაობის პროცესში შენობის დატოვების და იქ შესვლის საშუალებას არავის აძლევდა, მათ შორის არც სხვა ოფისების თანამშრომლებს. ყვარელში გლობალ ტივის საწყობში ანტენების დაყადაღების პროცესი ასევე შუა დღის 4 საათისთვის დაიწყო და ჯერ არ დასრულებულა. ადგილზე მუშაობენ საგამოძიებო სამსახურები. საწყობის მენეჯერის განმარტებით უკან მოუხდა დაბრუნება იმ სამუშაო ჯგუფებსას, რომლებიც ანტენების დასამონტაჟებლად იყვნენ რაიონში გასულები. უკვე დაბრუნებული ანტენების ჩათვლით ყვარელში დაახლოებით 2000-მდე რკინის კონსტრუქცია დაყადაღებული. სამეგრელოს რეგიონში ანტენების დაყადაღება 6 საწყობში მიმდინარეობს, მათგან 2 საწყობი სენაკშია, 1 აბაშაში და 3 მარტულში. ამ საწყობებში ამდრომდე მუშაობენ პოლიციელები, განსაკუთრებულად კაცრად ისინი სენაკის ოფისებში მოქმედებდნენ, სადაც ასევე აწარმოებდნენ ვიდეო გადაღებას. პოლიცია სენაკში განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩეოდა. სამტრედიის ოფისში პოლიციამ გლობალ ტივის კუთვნილი ანტენები ოფისის პირველ სართულზე შეიტანა და დაალუქა. ამ დროისთვის პოლიციელებმა ოფისის ტერიტორია უკვე დატოვეს. ისინი აცხადებდნენ, რომ განჩინებას, რომლის საფუძველზეც მოქმედებდნენ, ჰქონდა მოსამართლის ხელმოწერაც და ბეჭედიც, თუმცა მათ ეს განჩინება გამგებელს წარუდგინეს. პოლიცია აცხადებს, რომ სახლის პატრონი ადგილზე არ იმყოფებოდა, სწორედ ამიტომ წარუდგინა გამგებელ სასამართლოს გადაწყვეტილება. სამტრედია პირდაპირ ეთერში პატა ლაგულავა საუბრობს იმის შესახებ, თუ რა ხდება დღის ბოლოს გლობალის ოფისში. პატა. დიახ, ნათია, 10-ოდე წუთის წინ დასრულდა გლობალ ტივის ანტენების დაყადაღება სამტრედიაში. მთელი დღის განმავლობაში ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფებოდა აქ. თუმცა ჩვენს გადამღებ ჯგუფს არ მიეცა საშუალება უშუალოდ ენახა ის დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც მათ მოახდინეს ამის დაყადაღება, ანუ სასამართლოს განჩინებაზეა საუბარი. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შეგვიძლია გავესაუბროთ გლობალ ტივის იმერეთის რეგიონის წარმომადგენელს, ბატონ ირაკლი ბურძენიძეს. ბატონო ირაკლი, რომელსაც შემოვიდნენ თქვენთან პოლიციის თანამშრომლები და განჩინება განახეს თუ არა თქვენ? დაახლოებით დღის 4-ის ნახევარზე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები შემოიჭრნენ ამ ოჯახში ყოველგვარი გაფრთხილების გარეშე და მოგთხოვეს ტერიტორიის დატოვება. არანაირი განჩინება, არანაირი ორდერი მათ არ წარუდგენიათ. მათ რაღაც წაუკითხეს სოფლის გამგებელს და ჩვენ გვეუბნებოდნენ, რომ არ იყვნენ ვალდებულები რაიმე განმარტება მოეცათ ჩვენთვის. და ასევე ჩვენ ვიცით, რომ შემდეგ ნახეთ თქვენ ეს დოკუმენტი შიგნით შესვლის შემდეგ და ქონდა თუ არა მას ხელმოწერა ან ბეჭედი? არანაირი ხელმოწერა და ბეჭედი ამ დოკუმენტზე არ ყოფილა.
მადლობთ ბატონო ირაკლი. ნათია, ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით მოგვეპოვებინა ეს დოკუმენტი და შევსულიყავით შიგნით ამ დოკუმენტის გადასაღებად. ჩვენ ამისთვის თხოვეთ თვითონ პოლიციის უფროს, სამტრედიის პოლიციის უფროს ზვიად ობოლაძესაც განეცხადებინა კომენტარი, ან ეჩვენებინა ეს დოკუმენტი, თუმცა ამის უფლება ჩვენ არ მოგვეცა და ჩვენ ახლა ეთერში შეგვიძლია ნახოთ ეს კადრებიც. თქვენ რატომ უნდა დაგანახოთ მიმზაზე? მე და თქვენ მიხედეთ თქვენ სახლში, გადაიღეთ ბატონო მიმზაზე, აქ ნუ გვიშლით. რატო არ მაჩვენებ ორდერს? თქვენ არ გაჩვენებთ? არ გაჩვენებთ. სულ არ ვიცი ვინ ახლა. საბუთი, რავი კამერა და მიკროფონები. მე რა რაღაც მომისტრო მზამდე. სახლში მესაკუთრე მზამდები. თქვენ პრობლემებში ვატარებთ. თქვენ პრობლემებში ვატარებთ. საგამოძიებო მოქმედება. ძალიან ხო თქვენ მიშეგვიშლით. დიახნათია, კიდევ ერთი საინტერესო დეტალია სამტრედიაში. კონკრეტულად საგამოძიებო სამუშაოების დროს შიგნით იმყოფებოდა გამგებელი, ეს არის მამუკა ნიკოლეიშვილი, რომელიც პოლიციასთან ერთად იმყოფებოდა შენობაში, თუმცა რატომ და რისთვის არც პოლიციას გამოცხადებია და არც თვითონ ის პოლიციის მანქანაშივე ჩაჯდა საგამოძიებო სამუშაოების დასრულების შემდეგ და თვითონ პოლიციამ წაიყვანა, თუმცა კომენტარი მას გადამღები ჯგუფისთვის არ მიუცია. ნათია, მადლობა. ეს იყო პირდაპირ ჩართვა სამტრედიდან. პაატა ლაგულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გლობალ ტივის ანტენების დაყადაღების პროცესი უკვე დასრულდა წყალტუბოს რაიონის სოფელ ქვიტირში. საწყობის ტერიტორია დატოვეს პოლიციის თანამშრომლებმა, ისინი დაახლოებით 18 საათზე შევიდნენ. ანტენები დააპატიმრა დღეს პოლიციამ ქობულეთთან მდებარე გასართობ პარკს. ციცინათელაშიც ადმინისტრაციის შენობაში გურიის მთავარი სამართველო შევიდა. პოლიციის 50-მდე თანამშრომელმა ავტოფარეხის ტერიტორია სპეციალური ლენტით შემოსაზღვა და საწყობი დაალუქა. ციცინათელას ტერიტორიაზე პოლიციამ მდებარე საწყობში გლობალ ტივის ადვოკატი მოგვიანებით შეუშვა. ციცინათელაში პოლიციელები ამდრომდე იმყოფებიან. ანტენების აღწერის პროცესი ჯერ კიდევ არ დასრულებულა. კიდევ ერთი პირდაპირი ჩართვა ამჯერად ქობულეთიდან დღის ბოლო ახალ ამბებს. ნათია როყვა მოგვაწყდით. ნათია, რატო გაიწელა პროცესი 5 საათი? სეზონში ვიმყოფებით. დაიწყოს. საღამომშვიდობის ანათია. სავარაუდოდ 5 საათის განმავლობაში დაყადაღების პროცედურა იმიტომ გაგრძელდა, რომ შენობის გარე პერიმეტრზე არის განლაგებული ანტენები. სწორედ ამიტომ სამართალდამცველებმა ეხა მძიმე ტექნიკა შემოიყვანეს ტერიტორიაზე. სწორედ ამ ტექნიკის საშუალებით ხდება ანტენების შენობის შიგნით შეტანა და სწორედ დაყადაღების პროცედურა ამ ანტენების შენობაში განთავსების შემდეგ დასრულდება. ჩვენ ქონდა შესაძლებლობა გავსაუბრებოდით გლობალ ტივის ადვოკატ, რომელმაც განეცხადა, რომ დაყადაღების პროცედურა მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოს განჩინებით. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ გლობალ ტივის ადვოკატს, ბატონ ირაკლი შავაძეს, რომელიც საქალაქო სასამართლოს განჩინებაზე დეტალურ ინფორმაციას მოგვაწოდებს. ბატონ ირაკლი, რის საფუძველზე მიმდინარეობს დაყადაღების პროცედურა? რაც შეეხება თბილისის საქალაქო სასამართლოს 2012 წლის 21 ივლისს მიღებული აქვს განჩინება და ეს ყველაფერი სამართლებრივ პროცედურებთან ძალზედ შორს არის და უფრო პოლიტიკური ელფერი დაკრავს, გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც მე ორდერით გამოვცხადდი და ვაჩვენე ადვოკატის მოწმობა, უამრავი სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლები იყვნენ თანამშრომლები, რომლებმაც ვერ მიიღეს გადაწყვეტილება და დამატოვებინეს შემოსაზღვრული ტერიტორია. მის შემდგომ გარკვეული დროის გასვლის შემდეგ დამთესნება, რომ მივსულიყავი. ახლა როგორც აღმოჩნდა უკვე მაჩვენეს თბილისის საქალაქო სამართლოს განჩინება და ამ განჩინების უცნაურობა იმაში მდგომარეობს, რომ აბსოლუტურად ვერ პასუხობს სამართლიანი სასამართლოს სტანდარტებს. განჩინება არ არის დასაბუთებული და არის ესეთი უცნაურობა, რომ დღესვე არის შესული შუამდგომლობა თბილისის საქალაქო სასამართლოში. წარმოიდგინეთ, ეს შუამდგომლობა როცა შევიდა, უნდა შესულიყო კანცელარიის მეშვეობით სასამართლოს თავმჯდომარესთან. სასამართლოს თავმჯდომარეს, ბუნებრივია, ეს შუამდგომლობა განსახილველად უნდა დაეწერა კონკრეტული მოსამართლისათვის. კონკრეტულ მოსამართლეს უნდა შეესწავლა აღნიშნული სისხლის სამართლის საქმის მასალები და მიიღო გადაწყვეტილება. ეს ყველაფერი მოხდა იმდაგვარად, რომ 4 საათზე უკვე სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლები რამდენადაც ცნობილი გახდა, უკვე აქ იყვნენ მოსულები. ანუ ამის ამ დროში გაკეთება შეუძლებელი იყო ელემენტარულად და შესაბამისად არც ის სასამართლო განჩინება არის დასაბუთებული. ჩვენ როცა გვაჩვენეს სასამართლო განჩინება, მას არასვია ბეჭედად თქვენ, რომ ელექტრონული ვერსია განმოგვიგზავნეს. სასამართლო განჩინებაში აღნიშნულია, რომ თბილისში მიმდინარეობს წინასწარი გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე, მიმდინარეობს გამოძიება ქართული ოცნება დემოკრატიული მოძრაობის მიმართ, ცალკეული
ამოჩევლების მოსყიდვის ფაქტთან დაკავშირებით ეს უკავშირდება ანტენების დაარიგებას მოსახლეობაში და აქედან გამომდინარე სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება დაეყადაღებინა აღნიშნული ქონება. კიდევ ერთხელ ვამბობ, სასამართლოს განჩინება არ არის დასაბუთებული და ვერც იქნებოდა დასაბუთებული, რამე თუ სასამართლოს დროც არ ქონდა გასმობოდა სისხლის სამართლის საქმის მასალებს და მიიღო გადაწყვეტილება. ეს რაც მთავარია მოხდა როგორც ჩანს ეპირი მოსმენის გარეშე, არ იყო მიწვეული შეპესეს წარმომადგენელი, რომელიც დაიცავდა შანგოლობის განხილვის დროს შეპესეს ინტერესებს. აპირებს თუ არა ამ განჩინების გასაჩივრებას? მაგისთვის გვექნება ჩვენ დრო, რომ ვიფიქროთ, შესაძლოა გავასაჩიროთ კიდეს ეს განჩინება. დღეს ახლა ამ პროცედურებით ავართ დაკავებული და ჩვენი სურვილი არის, რომ მომხდარიყო დათვლა ცალობით ან რაღაცნაირად ამ ქონების, რაც არ ხდება, და ბუნებრივია ღიაცის ქვეშ ამ აპარატურის გაჩერება შესაძლებელია, გამოიწვიოს დაზიანება ამ აპარატურის გაწმინების ან რაღაც ამინდის შეცვლის შემთხვევაში, და თუკი მიღებულია ეს გადაწყვეტილება და არ შეიცვლება, მაშინ ყადაღა ქონებაზე დარჩება სისხლის სამართლის საქმეზე საბოლაო გადაწყვეტილების მიღებამდე, რაც სავარაუდოდ შესაძლოა გაიწიმოს დროში ძალიან ხანგრძლივად გამომდინარე იქიდან, რომ ეს ყველაფერი უკავშირდება ჩემის აზრით იმ მოახლოებულ არჩევნებს, რომელიც ოქტომბერში გველოდება, და ეს არის გარკვეულწილად ხელის შეშლა აღნიშნულთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა, შეგახსენებთ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა გლობალ ტივის ადვოკატი, იურისტი ირაკლი შავაძე. ერთადერთი ადამიანი, რომელიც დაყადაღების პროცედურებს ესწრება, გახლავთ გლობალ ტივის სატყობის მენეჯერი ბექა ლომიძე. მასთან გასაუბრება ჩვენ შევწელით დაახლოებით 2 საათის წინ და ჩვენ შეგვიძლია ახლა მისი კომენტარი პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. და პოლიცია რომ მოვიდნენ ამ თქვა? არა, არაფერს არ. უბრალოდ შემოავლეს ეს ინტელიგენტები და მცავი. პოლიციამ დარეკა, მოვდივართო შემოწმებაზე და დაგლოქოთ. მეტი არაფერი არ ვიცი. და რა სასატყობია დაგლოქული? ეს არის გლობალ ტივის გლობალ კონტაქტ კონსალტინგის სასატყობი. ეს იყო პირდაპირი ჩართვა ქობულეთიდან, სადაც ჩვენი აჭარის ბიუროს წარმომადგენელი ნათია როყვა საუბრობდა და ამ წუთებში მაცნობეს, რომ საკუთარი მაუწყებლობის დაფარვის ზონის გაზდის მიზნით მეცხრე არხი თავად დაიწყებს სატელიტური ანტენების დამონტაჟებას. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი ამ წუთებში საქართველოში არ იმყოფება. კახა ბექაურს ჩვენ ტელეფონით ვრთავთ პირდაპირ ეთერში. კახა, საღამო მშვიდობისა. კახა, პირველ რიგში რას უკავშირებთ თეფშების დაყენების პროცესის ხელის შესვლას და დაყადაღებას? ეს ნათია უკავშირდება იმას, რომ ფაქტობრივად ეს არის საკუთარი მოქალაქეებისთვის შავი ნაწრის თვალის ახოვის მცდელობა, რომ ის სიმართლე, რასაც აშუქებს და ის ახალი ამბები და ის მაუწყებლობა, რასაც ახორციელებს მეცხრე არხი, ვერ მივიდეს საქართველოს მოქალაქეებამდე, მაგრამ ეს განუხორციელებელია. ეს ეს ვერ განხორციელდება საქართველოში. მეცხრე არხი თავად დაიწყებს საკუთარი სატელიტური თეფშების დამონტაჟებას და ამით ის თავად განახორციელებს საკუთარი მაუწყებლობის დაფარვის ზონის გაფართოებას. კახა, მეცხრე არხი თქვენ თქვით, რომ თავად დაიწყებს ანტენების დამონტაჟებას. ამჯერად რა შეიძლება მოყვეს ამას? რითი შეიძლება დაბლოკოს ეს პროცესი ხელისუფლება? ეს პროცესი ამას უკუქცევი ამ პროცესი შეუძლებელია ნათია თეფშების დაყადაღება, რომელიც დღეს რაც დღეს განახორციელა საქართველოს ხელისუფლებამ, ამ პროცესის შეჩერებამ ხალხმა სიმართლე გაიგოს, მეცხრე არხმა მაუწყებლობა გააფართოვოს, ეს პროცესი შეუჩერებელია. გამორიცხული ამას ვერ აღუდგება წინ ვერენაირი ძალა, იმიტომ რომ არ არსებობს კანონიერი საფუძველი იმისა, რომ ეს პირდაპირ არის დაკავშირებული მეცხრე არხის მაუწყებლობასთან. დღესაც მოხდა იმდენად, რამდენადაც გლობალ ტივი იყო ერთადერთი საკაბელო ოპერატორი, როგორც იცის საზოგადოებამ, რომელიც ახორციელებდა მეცხრე არხის მაუწყებლობას, იმიტომ რომ არც ერთმა სხვა ოპერატორმა მეცხრე არხი თავის პაკეტში არ ჩართო. ანუ ეს პირდაპირ უკავშირდებოდა დღევანდელი აქცია თეფშების ფაქტობრივად დაპატიმრება, რომ მეცხრე არხის გავრცელება შეეზღუდა. მაგრამ ამას თავის ხელში აიღეს მეცხრე არხი, ანუ მეცხრე არხი თავად გააფართოებს ამ დაფარვის ზონას, თვითონ დაიწყებს სატელიტური თეფშების დამონტაჟებას, რომელსაც წინ ვერაფერი ვერ აღუდგება. თუმცა ხელისუფლებამ, კახა, მოახერხა პროცესის გაჭიანურება. რამდენად გაიწელება ეს დროში? ეს არ გაიწელება ნათია დროში. ეს სულ რამდენიმე
კვირის განმავლობაში მოხდება, ანუ დაიწყება ეს ძალიან მალე და ფაქტობრივად ძირითადი, ანუ დღეს ფაქტობრივად დაახლოებით 20-25% საქართველოს მოსახლეობის, რეგიონალურ მოსახლეობას გულისხმობს, მოცულია სატელიტური თევზებით. და ეს რიცხვი გაორმაგდებოდა, გასამაგდება სულ რამდენიმე კვირაში. დიდი მადლობა. კახა ბექაური, მეცხრე არხის გენერალური დირექტორი იყო სატელეფონო ხაზზე და კვლავ მახას ჭკადუას ვრთავთ პირდაპირ ეთერში. მოგვიანებით ჩავრთავთ მას პირდაპირ ეთერში, რამდენიმე წუთით გავდივართ რეკლამაზე და კვლავ დავბრუნდებით ეთერში. თქვენ უყურებთ მეცხრე არხს 9 საათზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98, რაუძღო და წინ სატელიტურ ანტენებზე დღეს გამოცხადებულ ნადირობას. გლობალ ტივი ანტენებს მოსახლეობას 10-წლიანი განმადებით გადასცემს, რის გამოც სასამართლო მიმანიშვილი ჯერ 126 მილიონი დააჯარიმა, შემდეგ კი ეს თანხა გაანახევრა, თუმცა ივანიშვილმა თავიდანვე განაცხადა, რომ ის არ გადაიხდიდა მისთვის უკანონოდ დაკისრებულ ჯარიმას. ნოდარ ჩაჩუა გაიხსენებს გლობალ ტივის ირგვლივ ბოლო კვირეებში ატეხილი აჟიოტაჟის ისტორიას, რა ქმედებები უძღოდა დღევანდელ ამბებს და რითი უშლიდნენ ხელს გლობალ ტივის. ნოდარ. აი, ნოდარი ჩართვა ეხადა მე თქვენს. საკუთარ ეთერში, საკუთარ მომსახურების პაკეტში, საკუთარ მომსახურების პაკეტში თავდაპირველად ტელეკომპანია მეცხრე არხი ჩართო, შემდეგ კი საკუთარი ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე მომსახურების, ანუ მომხმარებლების გაზრდა გადაწყვიტა და შეღავათიან პირობებში თავაზობდა როგორც ეგრეთ წოდებულ რესივერებს, ასევე სატელიტურ ანტენებს მოსახლეობას და სწორედ მის დადგმას ახორციელებდა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში. შემდეგ უკვე სწორედ ეს გადაწყვეტილება კონტროლის პალატამ, კერძოდ კი მოგელაძის სამსახურმა გონივრული ეჭვის საფუძველზე გადაწყვიტა და ჩათვალა, რომ კომპანიას ბიზნეს ინტერესებისთვის, ბიზნეს მიზნებისთვის არამომგებიანი გათვლა ჰქონდა და ეს იყო ბიზნესისთვის წამგებიანი, ასევე გონივრული ეჭვის საფუძველზევე ჩათვალა გმოგელაძის სამსახურმა, რომ ეს კომპანიები როგორც გლობალ ტივი, ასევე ელიტა ბურჯი იყო ბიძინა ივანიშვილის საკუთრება და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ამ კომპანიებს საარჩევნო ინტერესებისთვის იყენებდა. შემდეგ უკვე კონტროლის პალატა მიმართა პროკურატურას, პროკურატურამ კი თავის მხრივ სასამართლოს სამართლებრივი რეაგირებისთვის და სასამართლომ ბიძინა ივანიშვილს 158 მილიონი ლარის გადახდა და აკისრა ჯარიმის სახით. შემდეგ ეს გადაწყვეტილება გაასაჩივრა, ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა და სააპელაციო სასამართლომ უკვე ეს თანხა გაანახევრა და დაახლოებით 75 მილიონი ლარის გადახდა და აკისრა ბიძინა ივანიშვილს. ბიძინა ივანიშვილმა ამ თანხის გადახდასთან დაკავშირებით უარი განაცხადა, რადგან მას სამართლებრივად არანაირი შეხება არც კომპანია გლობალ ტივისთან და არც ელიტა ბურჯთან არ ჰქონია. რაც შეეხება ამ სასამართლო პროცესების პერიოდში, სრულიად მოულოდნელად და ყოველგვარი არგუმენტების გარეშე აეროპორტში დააკავეს ალექსანდრ რონჟესი, რომელიც გლობალ ტივის ამერიკელი მფლობელია და იგი რამდენიმე საათიანი პატიმრობის შემდეგ ამერიკის საელჩოს ჩარევით გაანთავისუფლეს. ეს იყო წინა ისტორია, რომელიც წინ უძღოდა, ასე ვთქვათ, დღევანდელ ამბებს. მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა, რომელიც გლობალ ტივის ისტორიას იხსენებდა და კვლავ გადავდივართ მახას ჭკადუას პირდაპირ ჩათვაზე ელიტა ბურჯის სათაო ოფისიდან, სადაც უკვე გამოვიდნენ საიას ადვოკატები მახას რასაცხადებენ იურისტები. ათე ჩვენ შეგვიძლია ამ კითხვით პირდაპირ მიმართოთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურის გაგი მოსიაშვილს, რომელმაც სულ რამდენიმე წუთია დატოვა ელიტა ბურჯის კუთვნილი ტერიტორია. ბატონო გაგი, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. სასამართლო განჩინებით ყადაღა დაედო გლობალ კონტაქტ კონსტანტინის საწყობს, რატომ გახდა რითი ხსნის სამართალდამცველების სტრუქტურების წარმომადგენლები რითი ხსნიან იმ ფაქტს, რომ მათ მთელი ტერიტორია დაიკავეს და არავის უშვებდნენ ამ მთელი დღის განმავლობაში? გამარჯობათ. დღეს განჩინების საფუძველზე, სწორედ აღნიშნეთ თქვენ, გლობალ კონსალტინგის ბალანსზე არსებული ანტენებით და რაღაცა რესივერებით შესაძლებელია, ანუ განჩინებაში როგორც არის ნათქვამი, შესაძლებელია ადგილი ჰქონდეს ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტს. აქედან გამომდინარე განჩინების საფუძველზე დაიწყო საგამოძიებო მოქმედება, როგორც არის დაყადაღება კონკრეტული ქონების. აქ ამჟამად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედების განხორციელება. შესაბამისად ხდება ამ ერთეული ტექნიკური საშუალებების დაყადაღება. აი ამჟამად ამ სიტუაციაში ვართ ჩვენ. რაც შეეხება საგამოძიებო მოქმედების ჩატარების დროს, ამის უზრუნველყოფა კანონმდებლობის შესაბამისად სამწუხარო თუ საბედნიეროდ ეძლევა, შესაძლებელია მოხდეს მისი, ასე ვთქვათ,
დაყადაღება, თუმცა სამართლებრივად პროცესუალურად რამდენად ჰქონდა ამის უფლებამოსილება, ან რამდენად სწორად არის გაცემული განჩინება დაყადაღების შესახებ. მხარეს გვაქვს უფლებამოსილება 48 საათში გავასაჩიროთ ზემდგომ სასამართლოში და მოახერხოთ შემდგომში ჩვენი პოზიციის დაფიქსირება. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში რაღაც გარკვეულწილად დაერღვა უფლებები ამ თემასთან დაკავშირებით, იმ თვალსაზრისით, რომ საკუთრება, რომელიც სადაც ახლა ამჟამად მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედება, როგორც შემთხვევებია, არის ელიტი მეორე კომპანია, ეს არის ბატმა დიახ, ანუ ელიტა ბურჯის საკუთრებაში არსებული ტერიტორია ეს ამჟამად. თქვენ როგორც კი სამართალდამცველები შევიდნენ ტერიტორიაზე, დაახლოებით 9 საათში იყავით ადგილზე, დაარადგინეთ სპეციალური ორდერებით, რომლის მიხედვითაც უფლება გენიჭებოდათ, გაფთარიყავით დათვის მხარე, რატომ არ გეძლეოდათ ამდენი ხნის განმავლობაში ტერიტორიაზე შესვლის და იმ საგამოძიებო საქმის წარმოების თქვა თვალყურის დევნების საშუალება? სწორად აღნიშნეთ, თავის დროზე გარკვეულად, როდესაც ჩვენ გამოცხადდით, გარკვეულად შეიზღუდა დაცვის უფლება, ვინაიდან არ მოხდა ჩვენი დროულად შესვლა საგამოძიებო მოქმედების ჩატარების შემთხვევაში, თუმცა ბოლოს, როდესაც მოხდა, ანუ ჩვენ დავესწარეთ გარკვეულ საგამოძიებო მოქმედებას, რამოდენიმე დაახლოებით 9 საათის შემდგომ უზრუნველყოფილი იქნა ჩვენი შესვლა ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, დღეს ამ ცოტას საგამოძიებო მოქმედება, როგორც არის ყადაღის დადება, მიმდინარეობს გლობალ კონსალტინგის შენობის ტერიტორიაზე. რამდენი ხანი გაგრძელდება? ჩვენ ამ კითხვით მივმართეთ სამართალდამცველებს, თუმცა მათ მასში პასუხი არ ჰქონდათ. თქვენ რა გითხრეს, რამდენი ხანი ექნება დაკავებული ტერიტორია სამართალდამცველებზე, რამდენი ხანი გაგრძელდება საგამოძიებო მოქმედება? ვფიქრობ, რომ დაახლოებით ალბათ 1 საათ ნახევარში, როგორც წესი, უნდა დამთავრდეს საგამოძიებო მოქმედება. ტარდება იმ თვალსაზრისით, რომ ეს ერთეულები, რომელიც განჩინებაშია მითითებული, თავსდება 1 საათში. აქედან გამომდინარე, ეს გარკვეული დროშია გაწელილი და შესაბამისად ფიქრობ, რომ დროულად მოხდება ამ ადგილის დატოვება პოლიციის თანაშრომლების მხრიდან. ბატონო გაგი, ჩვენ მოგვაწოდეს განჩინების ასლი ელიტა ბურჯის წარმომადგენლებმა, სადაც მოსამართლის არც ბეჭედი იყო აღნიშნული და არც ხელმოწერა. თქვენ თუ ნახეთ ამ განჩინების ისეთი ასლი, სადაც იყო მოსამართლის აღნიშნული მოსამართლის ხელმოწერა და ოფიციალური სახე ჰქონდა თუ არა ამ დოკუმენტს? ან განჩინება ეს ასლი ჩაიბარა ადმინისტრაციის წარმომადგენლებამ, იქ რეალურად როგორც აღნიშნა და აღმოჩნდა, ეს იყო ელექტრონული სამართალწარმოებით განხორციელებული ხელის მოწერა, თუმცა რეალურად რომელიც ჩაბარდა არ არის დაფიქსირებული ცოცხალი ბეჭედი. ეს უფლებამოსილება, ეს გარკვეული აპელირება ამ ქმედებასთან დაკავშირებით გამოძიება დაცვის მხარე გააკეთებს შემდგომში გასაჩივრების პროცესში და შეეცდება, რომ ამით დაასაბუთოს, რამდენად კანონიერი იყო ან რამდენად უკანონო იყო ის საგამოძიებო მოქმედება, რომელიც ტარდება დღეს ამ ტერიტორიაზე. თქვენ გასაჩვენება ახსენეთ და ეს განჩინებაში აღნიშნულია, რომ ხარეს აქვს 48 საათის განმავლობაში გასაჩვენების უფლება. გამოიყენებს თუ არა თქვენი დაცვის ქვეშ ყოფი კომპანია ამ შესაძლებლობას? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კომპანია გასაჩვენების უფლებას გამოიყენებს და შეეცდება თავისი ინტერესები სამართლებრივად დაიცვას სასამართლოში. ეს რამდენად შესაძლებელი იქნება და რამდენად მოტივირებული იქნება, ეს უკვე მეორე საკითხი. დიდი მადლობა, მე მაყურებელ შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში ჩვენს მეცხრე არხის კითხვებს პასუხობდა საქართველოს იურისტთა ასოციაციის იურისტი გაგი მოსიაშვილი, რომელიც სულ რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა ელიტა ბურჯის ტერიტორიიდან. მადლობა, ეს იყო პირდაპირ ჩართვა ელიტა ბურჯის სათაო ოფისიდან. უკვე კეთდება პირველი კომენტარები არასამთავრობოების, მედიისა და პოლიტიკოსების მხრიდან. პროკურატურის ქმედებას უკანონო და პოლიტიკურად მოტივირებული უწოდა ორგანიზაციამ სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის. განცხადებაში ნათქვამია, რომ იუსტიციის სისტემა ოპონენტების დევნის, ხალხის დაშინების და თავისუფალი პრესის მიმართ რეპრესიების გატარების იარაღად იქცა. სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის კატეგორიულად გმობს ხელისუფლების მცდელობას გახადოს მედია მის მიერ მართული და ტერორის გამოყენებით გაანადგროს კონსტიტუციურად აღიარებული ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება. გლობალ ტივის დაყადაღების ფაქტს არასამთავრობოები გამოეხმაურნენ. მათი შეფასებით გლობალის ტექნიკის დაყადაღება გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვაა. არასამთავრობოები სასამართლოს გადაწყვეტილებას განაჩენის აღსრულების შესახებ არასამართლიანად მიიჩნევენ. დღესდღეობით ჩვენი ხელისუფლება ახერხებს და ძალიან გულმოდგინედ
კეტავს და კრძალავს ალტერნატიულ აზრს და ალტერნატიულ წყაროს ინფორმაციისას, განსაკუთრებით ეს ეხება რეგიონებს და თუ გლობალ ტივი აკეთებს თეფშების დამონტაჟებას, ვფიქრობ, რომ ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ დადებითი შედეგის მომტარი ჩვენ საზოგადოებაში და სწორედ აი ამას ეწინააღმდეგება სასამართლო გადაწყვეტილებაც, რომ მოსახლეობამ არ მიიღოს ალტერნატიული ინფორმაცია. ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები ძალიან ძიმედ უნდა მიიღოს სახელმწიფომ, იმიტომ რომ ეს უშუალო კავშირშია მედიის ხელმისაწვდომობასთან, ქვეყანაში და პლურალიზმის, ასე ვთქვათ, ხელშეწყობასთან. ამიტომ მსგავსი გადაწყვეტილება ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან ძიმედ აისახება გამოხატვის თავის ფლებაზე და მედიის გავრცელების საკითხებზე ქვეყანაში. ეხლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ მათ გააქვთ ეს ტექნიკა ადგილიდან, თუ კი ეს მართლაც ასე არის ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აქ კანონის დარღვევას ექნება ადგილი, იმიტომ რომ კონფისკაცია და დაყადაღება არის სულ სხვადასხვა რამე. საბრალოდ უმრავლესობაში ამტკიცება, რომ გლობალ ტივის ანტენებთან დაკავშირებით მიმდინარე პროცესები სასამართლოს კონკრეტული გადაწყვეტილების ახსრულებით არის განპირობებული, როგორც ჟურნალისტებს უმრავლესობის წევრამ ნუგზარ ციკლაურმა განუცხადა, ნებისმიერ ქვეყანაში სასამართლოს გადაწყვეტილების აღუსრულებლობა მის ჩამოშლას და არარსებობას ნიშნავს. სხვა შთაბეჭდილება აქვთ ოპოზიციის წარმომადგენლებს, როგორ აფასებენ დღევანდელ მოვლენებს პოლიტიკოსები. ეს არის ბოლო თავდასხმა ხელისუფლების გამოხატვის თავისუფლებაზე, რადგან ერთადერთი, ასე ვთქვათ, გადაულახავი სიძნელე, რომელსაც წაწყდა სააკაშვილი ამ სიტუაციაში, არის ის 22000 თეფში, რომელიც დააყენა რეალურად გლობალ ტივიმ საქართველოს მასშტაბით და ეს ემსახურება ინფორმაციის ალტერნატიული აზრის გავრცელებას. სახეზეა თავდასხმა გამოხატვის თავისუფლებაზე, სახეზეა მცდელობა, რომ საბოლოოდ ხელი შეეშალოს განსხვავებული აზრის გავრცელებას საქართველოში და ერთი რუპორით გვიქადაგებდეს სააკაშვილი იმედისა და რუსთავიოვის მეშვეობით, რომ ის მაგ ჩემის აზრით პოლიტიკურად ისინი აპირებენ, რომ ერთგვარად ამოგვაგდონ ამ პოლიტიკური კალაპოტიდან, პოლიტიკური ჩარჩოებიდან და ცოტა უფრო სხვა მოქმედებებზე გადავიდეს თვითონ საზოგადოება. მე ვინდა მათ უთხრა და შევპირდა, რომ ამას ისინი ვერ მიაღწევენ. ჩვენ ბოლომდე ვრჩებით ერთგული იმ პრინციპისა, რომ მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებით ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს ხელისუფლება და ამის შანსი სააკაშვილმა უნდა მიცეს საკუთარ ხალხს. დღეს ხელისუფლებას არანაირი სხვა ბედნიერი აღარ დარჩენია ხელისუფლების შესანარჩუნებლად, ვიდრე ტერორი, ვიდრე დაშინება, წართმევა, დაკაჩაღება. ეს ძალიან კარგად ჩანს. იმიტომ რომ ალბათ ყველა სხვა რესურსი ამოწურა საზოგადოებასთან საუბრის, ხალხთან ურთიერთობის. გლობალ ტივის საშუალებით მოსახლეობას ეძლევა საშუალება, რომ ჩვენი სიტყვა, ანუ ოპოზიციური აზრი მიიტანოს მოსახლეობამდე და ამაში რა თქმა უნდა მიმდინარეობს ხელშეშლა. მეორეს თუ ესე იგი ავიწროებენ იმ კომპანიებს, რომელიც რაღაცნაირად მაინც შეიძლება იყოს დაკავშირებული პოლიტიკურ ოპონენტთან, ეს პირდაპირი ანგარიშორება და სხვა არაფერი. მე მინდა გითხრათ, რომ არ გამიკვირდება მაგალითად, ეხლა ვიცი რომ უკვე სოდი და კრიმინალური პოლიცია თან რაშვაში არის შესული რამდენიმე ობიექტში, ელიტა ბურჯის მათ შორის ციცინათელაში და მე არ გამიკვირდება იქ რომ აღმოაჩინონ იარაღი, ყუმბარტყორსნები, რაღაცა ტანკები, შეიძლება წყალქვეშა ნავის აღმოაჩინო, საშუალო ზომის, შეიძლება დიდი არა, მაგრამ საშუალო ზომის წყალქვეშა ნავის, რომელზეც იგეგმებოდა ატომური ბირთვული აფეთქება. კოალიცია ქართულმა ოცნებამ დღეს საგანგებო განცხადება გავრცელა, განცხადებას უცვლელად გთავაზობთ. ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკური განაცხადის შემდეგ ხელისუფლება ცდილობს მაქსიმალურად შეზღუდოს პოლიტიკაში მისი მონაწილეობა და ამაში არაერთი სახელისუფლებო ინსტიტუტი ყავს ჩართული. პარლამენტი, რომელმაც გარდა იმისა, რომ სპეციალურად ბიძინა ივანიშვილს მიუსადეგა კანონმდებლობა, კონტროლის პალატის დაქვემდებარებაში შექმნა ფინანსური მონიტორინგის სამსახური და სასამართლო, რომელიც მორჩილად და მყისიერად იღებს ხელისუფლებისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებებს. თბილისისა და საქართველოს სხვა რეგიონებში გამართული მრავალათასიანი აქციების შემდეგ ყოველასთვის ცხადი გახდა, როგორი მხარდაჭერა აქვს კოალიციას. სწორედ ამიტომ ხელისუფლება ყველა ღონეს ხმარობს, რათა წინ აღუდგეს ბიძინა ივანიშვილსა და კოალიცია ქართულ ოცნებას და ფინანსური რესურსების გადაკეთვით შეაჩეროს მისი პოლიტიკური აქტიურობა. კოალიცია ქართულ ოცნებას ამ ბოლო დღეებში მრავალი მხარდაჭერი გამოუჩნდა, რომლებმაც სურვილი გამოთქვეს თავად დააფინანსონ და ამით საკუთარი წვლილი შეიტანონ ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიაში. მხარდამჭერები კოალიციას თხოვენ საბანკო ანგარიშის გამოქვეყნებას, რომელიც
რომელიც საშუალებას მისცემს ყველა მსურველს არამარტო აქციებზე მისვლით, არამედ საკუთარი ფინანსური მონაწილეობითაც მხარში დაუდგეს კოალიციას წინასაარჩევნო საქმიანობაში და ამ თავისი წვლილი შეიტანოს ქვეყანაში დემოკრატიის განვითარების საქმეში. კოალიცია ქართული ოცნება მადლობას უხდის ყველას ასეთი დიდი ნდობისა და მხარში დგომისთვის და აცხადებს საბანკო ანგარისა და რეკვიზიტებს. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, ბანკი ქართულ, შემდეგ ანგარიშის ნომერი, რომელიც მითითებულია თქვენს ეკრანზე, შემოწირულობა ასევე უნდა მიუთითოს, სახელი, გვარი, პირადი ნომერი, შემოწირულობა უნდა განხორციელდეს მხოლოდ საქართველოში რეგისტრირებული ბანკიდან, მხოლოდ შემომწირველის პირად. პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. მართლ პარტიას ხელისუფლებისგან კრიმინალებად წოდებული პირები აფინანსებენ, დაფინანსებლები დაკავებულები იყვნენ როგორც ორგანიზებული კრიმინალური დაჯგუფების წევრები, მათი დანაშაული უმეტესად 10-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა, თუმცა კრიმინალური წარსულის მქონე პირები ახლა ნაციონალური მოძრაობის ანგარიშზე სოლიდურ თანხებს რიცხავენ. სერგო ლაბატყავა და თამარ ჯანაგიძე მათ ნაციონალურ მოძრაობას 42000 ლარი ჩაურიცხეს. ისინი კუდის თანამშრომლობა 2010 წელს ორგანიზებული ჯგუფის წევრების სტატუსით დააკავეს. მათ ბრალი თაღლითურად 360000 ლარის გამოძალვა შეედებოდათ. აღნიშნული დანაშაული 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა. ახლა ნაციონალურ მოძრაობასთან არც მანამდე და არც მერე ესეთი რობე ან თანამშრომლობდა ესეთი არაფერი. რატომ გადარიცხეთ თანხა? რატომ აი ჩემი მეგობრების იმით, ჩემი დაკავება არაფერს შუაში არაა, მანდი ჩემი გაუგებრობა იყო რაღაცა და არავითარ კავშირი არაა მას. თამარ ჯამაგიძემ საპრობლემო დაახლოებით 2 თვის წინ დატოვა. კონტროლის პალატის ინფორმაციით კი მან ნაციონალურ მოძრაობას 40000 ლარი 1 თვის წინ გადაურიცხა. დამწორია საქმეთა ახალი. საქმეთ ხოვერ მეტყვით. იცი როგორ იყო, სადღაც 1-2 თვია რაც ციხიდან გამოვიდა. ეს 2010 წლის შემდეგ იყო დაკავებული. ხო. და ეხლა გამოუშვა ცოტა ხნის წინ. კი, კი. ელგუჯაბერუაშვილი, რომელმაც ერთიან ნაციონალურ მოძრაობას 20000 ლარი გადაურიცხა, ასევე კუდმა დააკავა. მას ბრალად დიდი ოდენობით ქრთამის აღება ედებოდა, რაც თავისუფლების 15 წლამდე აღკვეთას ითვალისწინებდა. დანაშაული ითვალისწინა 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. მართლ პარტიას 12000 ლარი ჩაურიცხა იბერია ტრედინგის ფლობელმა, რომელიც ასევე კუდმა დააკავა როგორც ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრი. ზურაბ ინასარიძესთან გასაუბრება ვერ შევძელით. მართველი გუნდის წევრის პავლე კუბლაშვილის განცხადებით პარტია პირადი რეკვიზიტების გარდა სხვა ინფორმაციას არ ამოწმებს. მოწერლობის უფლება აქვს ნებისმიერ მოქალაქეს, მიუხედავად იმისა, რომ აქვს ნასამართლობა თუ არა, შესაბამისად რაიმე დარღვევაზე მოგონებს საუბარზე მეტია. კონტროლის პალატის მიერ გავრცელებულ მასალაში ხელისუფლების მიერ კრიმინალებად წოდებული პირების გარდა ბიზნესმენებიც არიან. მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან 50-მდე თანამშრომელი გაათავისუფლეს. ყოფილი პოლიციელები სამსახურიდან გაათავისუფლების პოლიტიკურ მოტივებზე საუბრობენ. მათი მტკიცებით საპატრულო პოლიციაში გაათავისუფლების მიზეზად მეოცნებეობა და არასწორი შეხედულებები დაუსახელეს. მიწევს ჩემი ფორმის ჩალაგება და შენახვა რა. 6 წელი მეცო მეს ფორმა და ვახტანგ დადუნაძე მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან რამდენიმე დღის წინ გაათავისუფლეს. მასთან ერთად სამსახური 50-მდე სამართალდამცველს დაატოვებინეს. საპატრულო პოლიციიდან თანამშრომელთა გაათავისუფლებას უკვე ყოფილი პოლიციელი ასე იხსენებს. იყვნენ ძალიან დაბნეულები, ძალიან დაბნეულები, არ იცოდნენ რა ეთქვა ჩვენთვის. ერთიერთ გამომრიცხავ პასუხებს გვაძლევდნენ. იცი რა, შენ ოცნებობ და ჩვენ მეოცნებე ხალხი აღარ გვჭირდება რა. მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან დათხოვნილთა შორის არის გელადევიძეც. მან პოლიციაში 20 წელი იმსახურა. ყოფილი პოლიციელი დარწმუნებულია, რომ სამსახურიდან პოლიტიკური შეხედულებების გამო გაათავისუფლეს. 11-ში ორშაბათ დღეს მიდეკავენ, მიბარებენ დეპარტამენტში და მეუბნებიან, რომ გათავისუფლებული ხარ სამსახურიდან. რატო? ბევრს ვლიკინებ, არ მოგწონს შენი აზრები. სამსახურიდან დათხოვნის პოლიტიკურ მიზეზებზე საუბრობს პოლიციის ყოფილი კაპიტანი შალვა ციკლაურიც. დამებარა ჩემ პირადმა ხელმძღვანელმა და განვიცხადა, რომ მამა ჩემი არის ქართული ოცნების წევრი, იმყოფებოდა 27 მაისის აქციაზე და ამის გამო უნდა დამეტოვა პოლიციის რიგები. დამებარა, დამირეკა მე კადრების უფროსმა და მაწერენა პატაკი განთავისუფლების შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტროში მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა გათავისუფლებას მორიგ საკადრო გადაწყვეტილებას უწოდებენ. სამინისტროში ამბობენ, რომ არც ერთი სამართალდამცველი პოლიტიკური ნიშნით არ გათავისუფლებულა. თუ ვიღაცა სამსახურიდან განთავისუფლეს სხვადასხვა მიზეზების გამო და ეხა ის ცდილობს მე ალიბი გაიკეთოს ას პოლიტიკური ნიშნით, თუ თვალსაზრისით ეს ხა არავის არ გამოვა. ეხა თუ ვინმე გასათავისუფლებელია, ამიცა მე იცახლე პოლიტიკური ნიშნით გამოთავისუფლეს, რომ ეს გათავისუფლებას. მეტროპოლიტენის საპატრულო პოლიციიდან ათეულობით თანამშრომელი 11 ივნის გაათავისუფლეს.
კიდევ ერთი გარდაცვლილი პატიმრის ისტორია, რუსთავის სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში 35 წლის ირაკლი მიმდინარაძე გარდაიცვალა ჩოხატაურის რაიონის სოფელ ბუკნარში. მცხოვრები ირაკლი მიმდინარაძე ნარკოტიკების შეძენა შენახვა მოხმარებისთვის იხდიდა სასჯელს. ციხის ადმინისტრაციამ ოჯახს ცხედარი ყოველგვარი დოკუმენტაციის გარეშე გადასცა. ადგილზე სახალხო დამცველის წარმომადგენლები ამ დრომდე მუშაობენ. Ირაკლი მიმდინარაძემ რამდენიმე დღის წინ ოჯახის წევრებს ციხეში 2000 ლარის მიტანა სთხოვა. თანხის შეგროვება უსახსრობის გამო ვერ მოხერხდა. 19 ივნის კი მიმდინარაძის თანამესაკნემ უბედური შემთხვევის შესახებ ოჯახს ტელეფონით შეატყობინა. კანონები იცვლებაო. ხო და 2000 ლარი მინდაო რომ ადვოკატის ფულიო და რაღაცა შეღავათი მექნებაო. საგრძნეზე არ წამოვიდაო. ჩვენთან ერთად რომ მითხრაო, წყალსო გათავებულებო და მე რომ მოვა. რუსავის კოლონიაში გარდაცვლილი პატიმრის ცხედარი ადმინისტრაციამ ოჯახს გლგანის საპყრობილეში ყოველგვარი დოკუმენტაციისა და ახსნაგანმარტების გარეშე გადასცა. მოვითხოვეთ, რომ ვინმე გამოვიდეს და გამოვიდა ერთი ყარვის ვინიღო, ვიცე პოლკოვნიკი იყო წოდებით. გამოვიდა და ვკითხები რა რატომ მოკდა კაცმე. არ ვიციო. ვინ იცის ვის შეძლო ვკითხო მე. ეგეც არ ვიციო. შეგვიძლია და წავიდეთ. სასჯელ აღსრულების სამინისტროს ვებგვერდზე გარდაცვლილ პატიმართან დაკავშირებით ვკითხულობთ. მიმდინარე წლის 19 ივნის ქალაქ რუსთავის ნომერ 16 ნახევრად ღია და დახურული ტიპის თავისუფლების აღკვეთის დაწესებულებაში მსჯავრდებულმა ირაკლი მიმდინარაძემ წინასწარ ინფორმაციით ჩაედინა სუიციდი პირადი ოჯახური გარემოებების გამო. თვითმკვლელობის ვერსიას მიმდინარაძის ნათესავები კატეგორიულად გამორიცხავენ. ისინი ფიქრობენ, რომ პატიმარს ფული სულ სხვა მიზნით სჭირდებოდა და სახელმწიფო მისი უსაფრთხოებას სათანადოდ ვერ უზრუნველყო. ეს არისო ის კაცი, რომელიც ასეთ უილობალო და რაღაცა გულისაჩუქებაზე თავშემოერჩობდა. არა, ეს ფული ბევრი რამე ხდება ციხეში, ვისთვისაც ფული ჭირდებათ. გარდაცვლილი პატიმრის სიკვდილის მიზეზების დასადგენად სახალხო დამცველის აპარატიც მუშაობს. სახალხო დამცველის ხუნებულები იმყოფებიან რუსთავის დაწესებულებაში, სადაც გარდაიცვალა მშავდებული ირაკლი მიმდინარაძე. გაესაუბრებიან მის თანასაკნელებს, ასევე ადმინისტრაციას. პატიმართა სიკვდილიანობით საქართველო მსოფლიოში მოწინავე პოზიციებს ინარჩუნებს. სახალხო დამცველის აპარატის ინფორმაციით, ბოლო 6 წლის განმავლობაში პენიტენციალურ სისტემაში 653 პატიმარზე მეტი გარდაიცვალა. მოქალაქე მაკალატარია საკუთარი გატაცების ფაქტზე პროკურატურას მიმართავს. დაზარალებული ითხოვს სასჯელ ასრულების დეპარტამენტში მომხდარ ფაქტზე სასწრაფო გამოძიება დაიწყოს. მოქალაქე სასჯელ ასრულების სამინისტროს მაღალჩინოსნის ძმას მუქარასა და ძალადობაში ადანაშაულებს. სახლში დაბრუნებული ქალი ყვება, რომ სასჯელ ასრულების დეპარტამენტის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი და თანამშრომელი ერთი საათის განმავლობაში ემუქრებოდა და აშანტაჟებდა. ლატარიას შვილი პარტია განახლებული საქართველოს წევრია. მან მითხრა ასეთი რამე, რომ ეს გამჟღავდეს ზუსტად ერთ კვირაში აგაორთქლებ. მარტო შენ კი არა, ყველა თითოეულ შენ ოჯახის წევრს. და ყოველივე ამის შემდეგ მე ნამდვილად ვერ გავჩერდებოდი. მე სულ მოვედი შულსაც უთხარი, წარმომადგენლებსაც უთხარი და ყველასთან ყველაფერს ვიტყვი, რომ მე მუქრებოდა და იმ უქარის დროს და ამ ჭიდილის დროს აი მაქ კიდე სილურჯე. ჯავახეთის მოსახლეობაში საქართველოს პასპორტის გარდა სომხეთის რესპუბლიკის პასპორტების არსებობის შესახებ პირველი კომენტარები უკვე ერევნიდანაც კეთდება. ერევნელი პოლიტოლოგების განცხადებით, კარგი იქნება თუ საქართველოს ხელისუფლება ჯავახეთის მოსახლეობისთვის საპასპორტო ლიბერალიზაციის ისეთ მექანიზმს შემოიღებს, როგორც ეს აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მცხოვრებლებისთვის გაკეთდა. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ არალეგალური ორმაგი მოქალაქეობის ფაქტების შესახებ არც არაფერი სმენიათ. ამ თემაზე კომენტარს არც სამოქალაქო რეესტრში აკეთებენ. ჩვენთან ინტერვიუში ერევნის კავკასიის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე, პოლიტოლოგი სერგეი მინასიანი ჯავახეთში ორპასპორტიანობის არსებობას ადასტურებს. საქმე კომპლექსურ პრობლემასთან გვაქვს, ერთი მხრივ იურიდიულ, მეორე მხრივ კი პოლიტიკურთან. ჯავახეთში რთული სოციალურ-ეკონომიკური ვითარება, ამიტომ მოქალაქეები სომხურ პასპორტებს იღებენ, რომლითაც მათ რუსეთში გასტრობაიტერებად გამგზავრების შესაძლებლობა ეძლევათ. ქართული პასპორტი რუსეთში მგლის ბილეთია. პრობლემა საქართველოს ხელისუფლების მოსაგვარებელია, თუ კი შესაძლებელია აფხაზებისა და ოსებისთვის ნეიტრალური პასპორტების შემოღება, ფიქრობ, მაშინ ერთგვარი გამარტივებული რეჟიმის შემოღება ჯავახეთის მოსახლეობისთვისაც ხელსაყრელი იქნება. საქართველოს პარლამენტში აცხადებენ, რომ ჯავახეთში ორპასპორტიანობის შესახებ არაფერი სმენიათ. მე არ მაქვს ეს ინფორმაცია, ამიტომ ამას დაკავშირებით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. ერთი რამ ვიცი, რომ პირადობის მოწმობის მიხედვით ეს ადამიანი ყველანი არიან საქართველოს მოქალაქეები. თავისუფლად ძალიან ფაქიზი თემაა და ალბათ მეტი ყურადღებით მართებს ჟურნალისტებსაც, პოლიტიკოსებთან და საკითხებთან დაკავშირებით. სომხეთში საპარლამენტო არჩევნებამდე ერთი დღით ადრე
სომხური დოკუმენტის მქონე საქართველოს მოქალაქეების მაისში სომხეთის საპარლამენტო არჩევნებზე ჩაყვანის შესახებ ცნობები სომხურმა სააგენტოებმა გააავრცელეს. ახალქალაქიდან, ინოწმინდიდან, ახალციხიდან, წალკიდან და ჯავახეთის სხვა დასახლებული პუნქტებიდან სომხეთში ავტობუსებით ხალხი თავიანთი რაიონული ადმინისტრაციის ხელმძღვანელების ჩათვლით მიჰყავთ. ძირითადად ისინი, ვისაც სომხეთის პასპორტები აქვთ და საარჩევნო სიებში ირიცხებიან. ექსპერტების განცხადებით, არალეგალური ორმაგი მოქალაქეობის ფაქტები არა მხოლოდ ჯავახეთში ფიქსირდება. თუმცა ხელისუფლებას ამ პრობლემის მოგვარების მექანიზმი არ გააჩნია. საქართველოს ხელისუფლება თვალს ხუჭავს, თავის მოქალაქეებს აძლევს უფლებას კანონით არ უიონ. და კონდეს მეორე მოქალაქეობა, მეორე პასპორტი, ხელისუფლება ამას ჩუმად უყურებს, ზემოდან უყურებს, თუ დაჭირდა, იცის რა, რვის როგორი პასპორტი აქვს, შეიძლება გამოიყენოს ეს მიწინააღმდეგე, როგორც მაგალითად ივანეში მოწინააღმდეგე გამოიყენა. ჩვენ ამ ტენდენციას ყური მივადევნით, თვალი მივადევნით, უფრო სწორედ ამ 2016 წლიდან, მაგრამ 2008 წლიდან შემდეგ უფრო გააქტიურდა. ასეთი მოსახლეობა ჩვენ ყავს საქართველოს მთიანეთში, ორი პასპორტი რო აქვს, სამეგრელოში ჩამბატონო. და ზოგიერთ სხვა რეგიონშიც, თბილისშიც. ჩემი დათვლით დაახლოებით 300,000-მდე უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც აქვს ორი ქვეყნის მოქალაქეობა. 2008 წლის შემდეგ რამდენმა სომეხი ეროვნების ადამიანმა თქვა უარი საქართველოს მოქალაქეობაზე? ამ შეკითხვაზე საქართველოს სამოქალაქო რეესტრის სააგენტოში არ პასუხობენ. არათანაბარი პოლიტიკური გარემო, პოლიტიკური ნიშნის დევნის შესაძლებლობები, სახელმწიფოსა და მართალ პარტიას შორის ზღვარის არარსებობა. ეს მცირე ჩამონათვალია საქართველოში არსებული იმ პრობლემების, რომლებზეც გაერო სპეციალური მომხსენების 20 ივნისის წარმოდგენილ წინასწარ ანგარიშია საუბარი. მაინაკ კი ამ ანგარიში საქართველოზე უკვე მეორედ მოამზადა პირველი მოხსენება თებერვალში გაკეთდა. საერთაშორისო თანამეგობრობა საქართველოში საპარლამენტო არჩევნებამდე სამი თვით ადრე მთავრობას მკაცრ რეკომენდაციებს აძლევს. გაერო სპეციალურმა მომხსენებელმა წინასწარი ანგარიში უკვე გამოაქვეყნა. სპეციალური მომხსენებელი თვლის, რომ საარჩევნო კამპანიის დაფინანსების შეზღუდვა არ უნდა ეწინააღმდეგებოდეს ჭეშმარიტად თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტული არჩევნების პრინციპს და რომ საჭიროა უფრო მეტი ძალისხმევა სახელმწიფოსა და მართველი პარტიის ქმედებების გამეჯვრის მიზნით, რათა უზრუნველყოფილი იქნას თანასწორი გარემო. მაინა კი აი სანგარიშზე განცხადება კოალიცია ქართულმა ოცნებამაც გააკეთა. ვიქტორ დოლიძე ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებაზე საერთაშორისო ზეწოლა ყოველდღიურად იზრდება. მათ ყველაფერი ძალიან კარგად იციან, ზედმიწევნით კარგად იციან და ჩვენ ის ინფორმაციაც ადრე, ესაც ცოტა ნაკლებობას განიცდიდნენ ყოველ შემთხვევაში, ეხლა უკვე აქვთ ყველა საკითხთან დაკავშირებით, ყველა ძალადობრივ ფაქტთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის წევრების განცხადებით კი პარლამენტის მიერ მიღებული კანონები ფინანსური ნაკადების გაკონტროლებისთვისაა საჭირო. ამ კანონის ერთადი მიზანი არის ამორჩევის მოსყიდვის შეზღუდვა, უკანონო შემოწირულობების შეზღუდვა, თუ ბიზნა ივანიშვილი ამით არის დაკავებული, მაშინ შეგვიძლია თავისუფლად ჩავთვალოთ, რომ ეს კანონი ბიზნა ივანიშვილს ეხება. გაერო სპეციალური მომხსენებლის წინასწარ ანგარიში ხაზგასმითაა აღნიშნული, რომ ოპოზიციის მიმართ მიზანმიმართული ქმედებები ხორციელდება. ვიზიტის დროს სპეციალურ მომხსენებელს ეუწყა, რომ პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების უმეტესობა მოტივირებული იყო ბიზნა ივანიშვილისთვის, ყველაზე შეძლებული ადამიანისთვის საქართველოში, გაერთიანებების დაფინანსებისა და პოლიტიკური პარტიის, ასევე სხვა რაიმექსის სახელმწიფო საქმეთა წარმართვის საშუალების აღკვეთით. გაერო სპეციალური მომხსენებლის ანგარის მომავალი საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების მნიშვნელობის ფონზე განსაკუთრებით საყურადღებოდ მიიჩნევს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს. დღესდღეობით საქართველოში ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს თანაბარი შესაძლებლობები არ ეძლევა და რა თქმა უნდა ეს არის პრობლემატური და ხელისუფლებამ ამას ყველაფერს უნდა მიხედოს და ეს პრობლემები უნდა გადაჭრას. მაინა კი აი სანგარიში, რომელიც გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოსთვის არის გამისნული, სხვა საკითხებთან ერთად კვლავ შენარჩუნებულია სერიოზული კრიტიკა შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონთან დაკავშირებით და კვლავ ხაზგასმულია პრეტენზიები მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონთან მიმართებაში. კინოსტუდიის მოსალოდნელი გასხვისების ფაქტზე ქართველი რეჟისორები და მსახიობები ღია წერილს აქვეყნებენ. 20-მდე საზოგადოებისთვის ცნობილი და ავტორიტეტული ადამიანი ქართული კინოს აკვანის გასხვისების შეჩერებას ითხოვს. ხელმომწერთა შორის არიან ელდარ შენგელაია, მერაბ კოკოჩაშვილი, ნანა ჯორჯაძე, რეზო ესაძე, ზურაბ ყიფშიძე, ქეთი დოლიძე და სხვა ცნობილი ადამიანები. წელზე ჯერჯერობით კომენტარს არაკეთებს კულტურის სამინისტრო. ძველი კინოსტუდიის გასხვისების შეჩერებას ქართველი რეჟისორები და მსახიობები ღია წერილით ითხოვენ. აღმაშენებლის გამზირზე მდებარე მთელი ტერიტორია გადაეცემა სახელმწიფოს, რომელიც ჩვენი ვარაუდით მის გასხვისებას კერძო მესაკუთრეზე გეგმავს, რომლის მიზანი ცხადია მხოლოდ კომერციული მოგება იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქართული კულტურისთვის დაიკარგება უმნიშვნელოვანესი კერა. საზოგადოებისა და მთავრობისთვის გაგზავნილ წერილს ხელს ცნობილი ადამიანები აწერენ, მათ შორის ელდარ შენგელაია, ზურაბ ყიფშიძე, ნანა ჯორჯაძე, ლანა ღოღობერიძე, რეზო ესაძე, მერაბ კოკოჩაშვილი, ქეთი დოლიძე, მერაბ თავაძე და სხვები. მთელი ჩვენი ჯარი რეჟისორების, მსახიობების, თანამშრომლების,
თქვენ აღუდგეთ, ჩვენ აღუდგებით ამას ყველაფერს და გავაკეთებთ ისე, რომ ქართული ფილმი დაუბრუნდება საქართველოს ისე. კინოსტუდია ქართული ფილმის გასხვისება ან ხელში ჩაგდება, ეს არის ერთადერთი მიზანი იმისათვის, რომ რაღაცა კომერციული ოპერაცია ჩაატარო, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში სახელმწიფო გააკეთებდა სხვანაირად. რა უჭირს იმის ფასი, რომ დაუშვათ იქ გააკეთებულიყო კინოქალაქი, მუზეუმი, ჩვენი რაღაცა, რა არის, რა დაждდებოდა ეს ყველაფერი? შანგრილას და იმის ბუდაბარის აშენებას აქ ვერ მოასწრებენ იმედინა. რეჟისორი ქეთიდოლიძის თქმით, მას არ უკვირს, რომ ხელისუფლება მსხვილი ობიექტების ხელში ჩაგდებას ყველა შესაძლო ხერხით ცდილობს. 92% ქართული ეკონომიკის დღეს რუსეთთან იმართება და ეს ყველა მიცის და ეს დაფარული არ არის. ამიტომ ეხლა ნიდის გამალებული პრივატიზაცია ყველაფრის, სახელმწიფო ყველანაირი, აი ყველა წესი და უწესოთ იგდებს ხელში წესით ძალიან რთულად ჩასაგდებ ობიექტებს. გაუგებარია, თუ რატომ უნდა გადასცეს ფონდის გამგეობა მთელი ეს უძრავი ქონება სახელმწიფოს. იმის მაგივრად, რომ სახელმწიფო პირიქით დაეხმაროს ქართულ კინოს, გამოუკლოს რაღაცა დოტაცია, რაღაცა დაფინანსება. კინოსტუდიის შესაძლო გასხვისებასთან დაკავშირებით მეცხრე არხი კულტურის სამინისტროსაც დაუკავშირდა. როგორც აქ უცხრეს, ჯერჯერობით კინოსტუდიის საკითხი შესწავლის პროცესშია და სამინისტრო ამ საკითხზე განცხადებას უახლოეს მომავალში გააკეთებს. ადამიანი გოლი ამეცახელით ლეგენდარულ ქართულ ფეხბურთელს რამაზ შენგელიას მოიხსენიებდნენ. რამაზ შენგელია 55 წლის ასაკში გულის შეტევით დღესდილით გარდაიცვალა. საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელი და საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის საუკეთესო ბომბარდირი 1981 წელს ევროპის საუკეთესო ფეხბურთელთა შორის ხუთეულში შევიდა. რამაზ შენგელია მანგარიში გახსნა. თბილისის დინამოს და საბჭოთა კავშირის ნაკრების ფორვარდი რამაზ შენგელია გასული საუკუნის 70-იანი 80-იანი წლების ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი იყო. საქართველოს უპირველეს გუნდში იგი ახალგაზრდულ ასაკში ქუთაისის ტორპედოდან გადმოვიდა და მაშინვე მიიქცია ფეხბურთის სპეციალისტად და გულშემატკივართა ყურადღება. აი ბავშვთა ფეხბურთიდან სულეთად ვიყავით. გუნდში ქუთაისის ტორპედოში ერთად ამიყვანეს. შემდეგ თბილისის დინამოში აქაც ერთად გადმოვედით. და იყო ერთი მომენტი, რომ შენ თუ არ წახვალ, არც მე წავალო თბილისის დინამოში და მე თავი შევიკავე პირველ წელს 67 წელს თავი შევიკავე, არ წამოვედი და არც მაგიწამოვიდა. შენგელიას მიერ საბჭოთა კავშირის პირველობაზე და ევროასპარეზზე გატანილმა გოლებმა კომაგებს არაერთი სიხარული მოუტანა. დინამოს მე-11 ნომერი სსრ-ის გამორჩეული ფორვარდებისთვის საპატიო არსენალთან კლუბის წევრი საკმაოდ მალე გახდა. სისტრაფემ და გოლის გამორჩეულმა ალღომ შენგელიას საერთაშორისო აღიარება მოუტანა. 1979 და 91 წლებში იგი საბჭოთა კავშირის საუკეთესო ფეხბურთელად დასახელდა, ხოლო ფრანს ფუტბოლმა ოქროს ბურთის ლაურეატებში მე-7 პოზიციაზე გაიყვანა. ეს რიგითი ფეხბურთელი კი არ იყო, მსოფლიო დონის ერთ-ერთი საუკეთესო ცენტრალური თავდამსხმელი იყო. ჩვენი როიპომიტი და ყველა აღიარებდა ამას. ამიტომ კიდე ვერ მოვდივარ და აზრზე, რომ რაღაცა დავკარგე ჩვენ და ახალგაზრდა ასაკში მეთომეთეს და ძალიან დიდი ირონება. რამაზ შენგელია საბჭოთა კავშირის ასაკობრივი ნაკრებებიდან მოყოლებული მუდამ იყო გუნდის მთავარი გოლეადორი. 1982 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე შოტლანდიის კარში მის მიერ გატანილმა გოლმა საბჭოთა ნაკრების მეორე ჯგუფურ ეტაპზე გასვლა დიდად განაპირობა. ლეგენდარული ლივერპულის ძლევისა და თასების ფლობელთა თასის აღებაში შენგელიამ თავისი და საკმაოდ დიდი წვლილი შეიტანა. დიდი მადლობა უფალს, რომ მასთან ერთად მომიწია ამ დიდ ბომბერას გუნდთან თამაში. გადაწყვეტილება არ მიიღებული, რომ სტადიონიდან გასვენდეს ამხელა დიდი ფეხბურთი. ერთ-ერთ გამორჩეულ ქართულ ფეხბურთელს კვირას 24 ივნის თბილისში საბურთალოს სასაფლაოზე დაკრძალავენ. და კვლავ ანტენების დაყადაღების თემა, ისევე როგორც მთელ საქართველოში, გლობალ ტივის ლანჩხუთის ოფისიც პარალიზებულია. გურიასაც ვრთავთ პირდაპირ ეთერში ლანჩხუთის ამბებს. გურამ როგვავა მოგვაწუდეს პირდაპირ ეთერში, გურამ რა ხდება? ისევ ანტენებს ითვლიან პოლიციელები. ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ გვიმბალაურში. არ ვიცი, გესმით თუ არა ახლა ხმაური. აქ უკვე შემოვიდნენ პოლიციელები. დაახლოებით 1 საათის წინ შემოვიდნენ პოლიციელები. ეს არის ქუჩა, იმნაძის ქუჩა, სადაც მდებარეობს გლობალ ტივის ოფისი. ეს არის კერძო სახლი და კომპანია ამ ეს კერძო სახლი დროებით დაიქირავა იმისთვის, რომ სოფელში დაემონტაჟებინა გლობალ ტივის სატელიტური ანტენები. თუმცა ამ დროისთვის რა ვითარება ამის შესახებოდნა, მოგვიანებით ვისაუბრებთ. ხმაურია და ჩვენი ჟურნალისტი არ უკვევს ამ წუთებში დეტალებს. მანამდე კი გეტყვით, რომ აქ იმყოფებიან პოლიციელები გურიის მთავარი სამართველოდან. მათი რიცხვი დრო და დრო იზრდება. მათი რაოდენობა თავდაპირველად იყო 15-მდე, შემდეგ უკვე
მათ დაახლოებით 10-მდე ადამიანი დაემატა. აქ როგორც ხედავთ, ასევე მობილიზებულია პოლიციის მანქანები. რაც შეეხება თავად გლობალ ტივის თანამშრომელთა კომენტარებს, ჩვენ შევძელით ერთ-ერთ მათგანთან, დავით ბიწაძესთან გასაუბრება. აღსანიშნავია, რომ პოლიციელებმა შემოღობეს მთლიანი ტერიტორია, ეს ზო, სადაც ეს სახლი მდებარეობს, და არ აძლევენ არავის შიგნით შესვლის, ასევე გამოსვლის საშუალებას, თუმცა ჩვენ შევეცადეთ და მოვახერხეთ, რომ როგორც გითხარით, გლობალ ტივის წარმომადგენელს გავსაუბრებოდით. ის ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ პოლიცია მოულოდნელად მოვიდა ოფისში, მოულოდნელად შემოსაზღვრეს პოლიციის წარმომადგენლებმა ტერიტორია, და რაც ყველაზე მთავარია, მათ არავითარი დოკუმენტაცია არ წარმოუდგენიათ გლობალ ტივის თანამშრომლებისთვის, თუ რა საბაბით შემოვიდნენ ისინი ტერიტორიაზე და კონკრეტულად რა ღონისძიებები ტარდებოდა. ასე რომ საქმის კურსში არ იმყოფება გლობალ ტივის არც ერთი თანამშრომელი, გაურკვეველობაა, და სანამ ჩართვა დაიწყებოდა დაახლოებით 3 წუთის წინ, უკვე ამ ტერიტორიიდან, სადაც ჩვენ ჟურნალისტებს არ გვიშვებენ შიგნით, გლობალ ტივის თანამშრომლები ხმამაღლა ყვიროდნენ და ითხოვდნენ დახმარებას ჟურნალისტებისგან. ისინი რაც ფრაზები მე რაც მოვისმინე, ეს იყო მსგავსი ფრაზები, რომ ხელს აწერინებენ პოლიციის თანამშრომლები გაურკვეველ დოკუმენტაციაზე, ასე ვთქვათ, იმ პიროვნებებს, რომლებიც არ არიან გლობალ ტივის თანამშრომლები, ხოლო პოლიციელები მათ მოიხსენებენ როგორც გლობალ ტივის კომპანიის წარმომადგენლებს. ეს იყო ის ფრაზები, რაც ამ დროის სამწუხაროდ პირდაპირ ჩართვა გურიიდან შეწყდა. ეს იყო გურამ როგავა და ჩართვა ლანჩხუთიდან. და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით. გოგი, გასაგებია, რა არის დღევანდელი მთავარი თემა, ვინ იქნებიან სტუმრები? საღამომშვიდობისა ნათია. მართლაც მე მგონი ყველასათვის გასაგებია, რომ მთავარი თემა იქნება გლობალ ტივისთან დაკავშირებული ახალი პრობლემები. ჩვენ გავყვებით თავმდებობით, თავიდან მოვისმენთ თვითონ გლობალ ტივის კომპანიის წარმომადგენელი ზურაბ ბაზლიძეს და იურისტ სანდრო ბარამიძის მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა დღეს გლობალ ტივისთან დაკავშირებით. შემდეგ გვექნება მოსაზრებები უკვე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან, კერძოდ მატრიცის სტუმრები იქნებიან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მედია ანალიტიკოსი მამუკა ანდღულაძე და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი გაგი მოსიაშვილი. გაგი მოსიაშვილი ერთ-ერთი ის ადამიანია, ვინც შეძლო შეერწია დღეს ელიტა ბურჯის ოფისის ტერიტორიაზე და ის ცოტა ხნის წინ დაბრუნდა იქიდან. და უკვე ბოლოს ჟურნალისტური შეფასებები ზვიად ქორიძე და მაგდა პოპიაშვილი. მადლობა ახალკაცის მატრიცა. ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.